იმერეთის 12-ვე მუნიციპალიტეტში კორონავირუსის წინააღმდეგ სადეზინფექციო სამუშაოები გრძელდება. აღნიშნული ღონისძიებების ფარგლებში ხონის, წყალტუბოსა და სხვადასხვა მუნიციპალიტეტების ბაღ-ბაღები, სკოლების, საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტებზე დეზინფექცია მიმდინარეობს. ხონში პროცესს იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული ზვიად შალამბერიძე მუნიციპალიტეტის მერთან პირადად უწევდა მონიტორინგს. მუნიციპალიტეტის მერის განცხადებით შესაბამისი სამუშაოები იქამდე გაგრძელდება, ვიდრე ამის საჭიროება იქნება. ძალიან იმერეთის მასშტაბით 12-ე მუნიციპალიტეტში დღეს დილიდან ისევ დაიწყო სადეზინფექციო სამუშაოები. პირადად მაქვს ყველა მიმართულებით აყვანილი კონტროლზე და დღეს შესაბამისად გადავამოწმეთ ყველა ის ობიექტი, ამ შემთხვევაში ხონში, სადაც მიმდინარეობს, ეს შეიძლება იყოს ახლა სამუსიკო სკოლა, ამ შემთხვევაში სატრანსპორტო საშუალებები და ასე შემდეგ. გაგრძელდება, რა თქმა უნდა, მონიტორინგი, გაგრძელდება სადეზინფექციო სამუშაოებიც, მანამ სანამ რისკის დონე არ იქნება მინიმუმამდე დაყვანილი. როგორც თქვენ ცნობილია, რამოდენიმე დღით წინ ჩატარდა რწმუნებულის ადმინისტრაციაში კორონავირუსთან დაკავშირებულ პრევენციულ ზომებთან თათბირი და შესაბამის დავალებების შესრულება. ჩვენ იმ დღით ვანვე დავიწყეთ. დღეს მუნიციპალიტეტის მასშტაბით მიმდინარეობს შეწამვლითი სადეზინფექციო შეწამვლითი სამუშაოები. ჩვენ გუშინ მოვახდინეთ შესაბამისი აპარატურის და აღჭურვილობის შეძენა და ეს პროცესი გაგრძელდება მანამ სანამ პრევენციის ზომების მოხსნაზე არ იქნება გადაწყვეტილება მიღებული. კორონავირუსთან დაკავშირებით მოქმედი უწყებათ შორისი საკოორდინაციო საბჭოს რეკომენდაციების შესაბამისად რეგიონებში გუბერნატორების ხელმძღვანელობით შექმნილია დროებითი სამუშაო ჯგუფები, რომლებშიც მუნიციპალიტეტების მერების საკრებულოს თავმჯდომარეები და რესურსცენტრების ხელმძღვანელები შედიან. გუბერნატორები კი თავის მხრივ უწყებათ შორისი საკოორდინაციო საბჭოს რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით ყოველდღიურ რეჟიმში სრულ ინფორმაციას აწვდიან პრემიერ-მინისტრის მრჩევლს. რეგიონებთან ურთიერთობის საკითხებში სოზარ სუბარს.